აი სახალხო მჭირდება, რომ ყველამ ერთი სიმღერა იმღეროს. მე მგონია, რომ ეგ იყო ბრიფი, ნუ ეხლა ძალიან მოკლედ რომ მოვყვეთ, ბრიფი ეგ იყო. ჩართულიდან ინტერაქტიული იყო რა, პირველი მცდელობები იყო მაშინ რაღაც, რომ ჩართული იყო მსმენელიც მერე ამ ამბავში. უბრალოდ სიმღერა გამოუშვით და კარგია კი არა, მათაც უნდა ემღერათ. ანუ ჩვენ უნდა გაგვეხადა ეს სიმღერა ჰიტი. ეს იყო პირველი ამოცანა იყო, რომ ჰიტი ჰიტი დამიწერე. ანუ მე მოგადექი. მოდი ჰიტი დამიწერე სახალ. ხო, რაღაც. მაგრამ ხო და ხო ძალიან სახალისო იყო, იმიტომ რომ მართლა იმუშავა, კარგი იყო და ეს კვეთა ჩვენ ვნახეთ ზუსტად როგორ უნდა გავაგებინოთ ერთმანეთს რაღაც. აი მარტივად რო თქვა, მთელი ალბომი გვაქვს გაკეთებული ერთად. მთელი ალბომი მუსიკალური, საერთოდ სხვადასხვა კი. ჟანრების, მაგრამ მერე ვცადეთ და გავაკეთეთ, ვცადეთ კი არა, გავაკეთეთ მერე ეს ალბომი მთლიანად ჩავწერეთ და იდო იმას ბანკის, ანუ საიტზე და დაუკარით ლაივში მერე ეს. მანდ იყო ორი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი. პირველი, რომ სიმღერა მართლა გაჰიტდა, ანუ არ ვიცი სად ეს ლავ ეს სიტყვა ყველას ესმის, ეს ფრაზა ყველგან ისმოდა რადიოში, ტელევიზიაში. მე მახსოვს სულ ბოლოს ვიღაცეებმა დამირეკეს, რომ შეიძლებაო ჩვენ კორპორატიულზე გავუშვათო ან რაღაცა ტელევიზიამ დამირეკა, რომ ჩვენო დილის გადაცემაში გვინდაო ეს სიმღერა ანუ ისეთი ხდებოდა უკვე. ყოფილა ეგეთი შემთხვევები, ხო, ეხლა ყველა ტრეკი ჰიტი არ გამოდის, მაგრამ ჰიტს ეგრევე ეტყობა, რომ მერე თავისთვის მირბის და უნდა დაეწიო იქით პირიქით..